მოგესალმებით ეთერშია გადაცემა კვირის აქცენტი. მე თემოინა საიძევარ, დღევანდელ გადაცემაში გენდერულ თანასწორობაზე ვისაუბრებთ და სტუმრად გვერდება ამ საკითხზე სასაუბროდ ექსპერტი გენდერის საკითხებში ეკა სხილაძე. მადლობა, რომ გვერდობით ეკა, მიკრო საინტერესო საუბარი გამოგვა. მოგესალმებით და მადლობა მოწვევისთვის. აი ეგ ფიქრობ, აი ყველას მენია სიტყვა გენდერი, გენდერული თანასწორობა, ეს სიტყვა შეთანხმებაც და დღემდე ხშირად გვეშლება ხოლმე მისი მნიშვნელობა, მისი არსი და მისი ასე ვთქვათ საჭიროება დღეს. პირველი კითხვაც პრინციპში ამის აქედან გამომდინარეობს, რომ გითხრათ, რას ნიშნავს გენდერული თანასწორობა. ნამდვილად გენდერის სიტყვა გარკვეულ გაუცხოებას იწვევს ჩვენ საზოგადოებაში, რადგან ის არ არის დამკვიდრებული, არ არის ქართული სიტყვა, არის უცხო სიტყვა შემოტანილი ჩვენს რეალობაში. თუმცა ის რა ურთიერთობებს და რა რეალობასაც აღწევს, არის ძალიან, ასე ვთქვათ, ბუნებრივი პროცესი, რა ჩვენი საზოგადოებისთვის მნიშვნელოვან ყოველდღიურ ცხოვრების ნაწილს წარმოადგენს. და გენდერი, ეს არის სოციალური ურთიერთობები, სოციალური ცევის წესები, რომელსაც რომელიმე სქესის წარმომადგენელი იმ საზოგადოებაში ცხოვრობს, იმ ადგილის მიხედვით განსაზღვრავს, სადაც ის დაიბადა, ცხოვრობს და მოღვაწეობს. შესაბამისად, გენდერული თანასწორობა, როდესაც ჩვენ საუბრობთ, არის იმ შესაძლებლობების თანასწორობა, რაც ქალებს და კაცებს ჩვენ საზოგადოებაში შესაძლოა ჰქონდეთ. გენდერი არ ეხება მხოლოდ ქალებს, ეს ეხება კაცებსაც. და სწორედ მიუთითებს იმაზე, რომ ადამიანები, მიუხედავად მათი სქესისა, უნდა ქონდეთ მათ თანაბარი შესაძლებლობები, თანაბარი მისაწვდომობა რესურსებზე და თანაბარი რეალიზაციის შესაძლებლობებიც. მაგალითად, იქნება ეს პოლიტიკურ ცხოვრებაში მონაწილეობა, იქნება ეს ეკონომიკური დამოუკიდებლობა თუ სხვა. მადლობა. ვფიქრობ, აი გენდერზე საუბრისას აუცილებლად სახსენებელია, ვერ ავწდებით, მოკლედ გენდერის ნიშნით დისკრიმინაციის მნიშვნელობასაც და რო გითხრათ მეტი ამის შესახებაც. დიახ, დისკრიმინაცია არის ყველა ისეთი მოცემულობა, როდესაც ადამიანი კონკრეტული მახასიათებლის გამო უთანასწორო მდგომარეობაში აღმოჩნდება. ეს მახასიათებელი შეიძლება იყოს მისი სქესი, შეიძლება იყოს მისი სოციალური მდგომარეობა, შეიძლება იყოს შეზღუდული შესაძლებლობა, ჯანმრთელობის მდგომარეობა და ასე შემდეგ. მაგალითად, დისკრიმინაცია ისეთი შემთხვევები, როდესაც შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ადამიანებს არ ეძლევათ თანაბარი წვდომა საზოგადოებრივ ტრანსპორტზე, განათლებაზე, ჯანდაცვაზე და ასე შემდეგ. ხოლო როდესაც საუბრობთ გენდერის ნიშნით დისკრიმინაციის შემთხვევებზე, ეს არის ყველა ისეთი შემთხვევა, როდესაც ადამიანები უთანასწორო მდგომარეობაში აღმოჩნდებიან მხოლოდ და მხოლოდ იმის გამო, რომ განსხვავებულ სქესს წარმოადგენენ. მაგალითად, აი ძალიან ხშირად ჩვენს რეალობაში საზოგადოება შეხვედრია ვაკანსიები, რომელიც სამუშაო ადგილზე, კონკრეტულ სამუშაო ადგილზე გარკვეულ მოთხოვნებს აწესებს და ხშირად გაგვრჩენია პროტესტის გრძნობა, რომ რატომ ეძებენ მაინც და მაინც 25-დან 30 წლამდე ქალს, ხომ? ან რატომ ეძებენ მხოლოდ და მხოლოდ კაცს, როდესაც პირობითად ბუღალტრის პროფესია არ მოითხოვს სქესთან დაკავშირებულ რაიმე მახასიათებლებს, არამედ მოითხოვს განათლებას, ცოდნას და ასე შემდეგ, ხომ? შესაბამისად, გენდერული ნიშნით დისკრიმინაცია არის ყველა ისეთი უთანასწორო მოპყრობა, იქნება შრომით ურთიერთობაში თუ სხვა ურთიერთობაში, როდესაც უთანასწორო მდგომარეობაში ადამიანებს ვაყენებთ მხოლოდ და მხოლოდ მათი სქესის გამო. და ეს ყველაზე თვალსაჩინო ჩანს ხოლმე დასაქმების ადგილზე. მაგალითად, ორსული ქალების გათავისუფლება სამსახურიდან იმის გამო, რომ დამსაქმებელმა თავიდან აირიდოს შემდგომში ეგრეთ წოდებული დეკრეტული შუებულება და სხვადასხვა ვალდებულებები, ან ხშირად ქალებს უარს ეუბნებიან დასაქმებაზე, იმიტომ რომ ფიქრობენ, რომ ოჯახური ზრუნვის ტვირთის გამო, ის რომ მათ შვილები ყავთ, ოჯახში ზრუნავენ, სათანადო დროს ვერ დაუთმობენ სამუშაოს შესრულებას და შესაბამისად თავიდანვე იმ თავითვე წყვეტენ, რომ ქალები ამა თუ იმ სამუშაოზე არ აიყვანონ და ეს არის გენდერული ნიშნით დისკრიმინაციის ერთ-ერთი, ასე ვთქვათ, ფორმა. ხაი ხშირად ხდება ხოლმე ესე, რომ თვითონ არად უშუალოდ დასაქმებულები სანამდვილეო ადამიანები პროფესიის არჩევამდეც კი ხდებიან დისკრიმინაციის მსხვერპლი, ხო? და გარკვეული საზოგადოებაში არსებული სტერეოტიპებიდან გამომდინარე. აი თუ შეგიძლიათ რამოდენიმე მაგალითი რომ გითხრათ, აი ქალების, ასე ვთქვათ, ყველაზე ხშირად რა მხრივ ხდებიან დისკრიმინაციის მსხვერპლი და კაცებიც ბუნებრივია აწყდებიან დისკრიმინაციას და ამ შემთხვევაში რა ფორმები ჭარბობს ყველაზე ხშირად ჩვენთან საქართველოში?
როგორც თქვით, ანუ სადაც ვიზრდებით ის გარემო, მე მეტწილად განსაზღვრავს მათ შორის თუ რა პროფესიას ვირჩევთ ჩვენ. და ისეთ ტიპის საზოგადოებებში, სადაც პროფესიები შესაძლოა დაყოფილი იყოს და მიიჩნეოდეს, რომ ქალისთვის ესა თუ ის პროფესია უფრო მეტად მისაღებია და კაცისთვის ეს პროფესია, შესაბამისად, ასე ვთქვათ, პროფესიის არჩევისას ჩვენ შეიძლება გვხვდებოდეს უთანასწორო გადანაწილება სქესთა შორის. მაგალითად, ყველამ ვიცით, რომ მასწავლებლები ყველაზე ხშირად ქალები არიან, ხო? ანუ სკოლის პირობებში თუ შევხედავთ, ყველაზე მეტი ქალი მუშაობს სწორედ მასწავლებლად. მაშინ, როდესაც აი მაგალითად ჯანდაცვის სექტორში ქირურგები, ექიმები ხშირად კაცები არიან, ხო? ანუ ჯანდაცვის სექტორში მიუხედავად იმისა, რომ შეიძლება უფრო მეტი ექიმი ქალი იყოს, კონკრეტულ მიმართულებებში უფრო მეტი კაცი გვხვდება. მაგალითად, ძღოლი ყველაზე ხშირად კაცია, ხო, ჩვენ საზოგადოებაში და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ეს ასე ვთქვათ, მოცემულობა ჩვენ იმის გამო კი არ გვხვდება, რომ კაცი შეიძლება არ იყოს კარგი მასწავლებელი ან ქალი შესაძლოა არ იყოს კარგი მსხოლი, არამედ იმით, რომ ჩვენ თავიდანვე საზოგადოება სტერეოტიპულად განსაზღვრავთ, რომ აი ქალისთვის უფრო მისაღებია, რომ იყოს მასწავლებელი. ამას თავისი ახსნა ჰქონდა, იმიტომ რომ ქალებს ძალიან დიდი ზრუნვის სტვირთი აქვთ ოჯახებში და მაგალითად ის არდადეგები, რაც სკოლებშია, ის მოქნილი სამუშაო განრიგი ქალისთვის მეტად მისაღები იყო იმისთვის, რომ მას თავისი ოჯახური ზრუნვის ვალდებულებები შეესრულებინა, ხო? მაშინ, როდესაც კაცისგან უფრო მეტად მოლოდინი საზოგადოებას ჰქონდა, რომ ის რაღაც ისეთ ძლიერ ფიზიკურ ძალასთან დაკავშირებულ პროფესიას აირჩევდა. თუმცა დღევანდელი განვითარების პირობებში არ არსებობს ალბათ პროფესია, რომელსაც რაღაც ესეთი განსაკუთრებული ფიზიკური ძალა ან მახასიათებლები სჭირდება, რაც შეიძლება მჭიდროდ იყოს დაკავშირებული იმასთან, ჩვენ ქალი ვართ თუ კაცი ვართ. შესაბამისად, ყველა ეს პროფესიული არჩევანი, რაც ჩვენ საზოგადოებაში დღეს კეთდება, უნდა ეფუძნებოდეს ადამიანის ინტერესებს და იმ შრომის ბაზარს, რაც გვაქვს, ხო? ანუ ადამიანებმა თავენთი გადაწყვეტილება უნდა დააფუძნონ არა იმას, თუ საზოგადოება რას მიიჩნევს ქალისთვის შესაბამის პროფესიად, არამედ იმას, თუ რა ინტერესი აქვთ მათ ცხოვრებაში და როგორ შეძლებენ ამ ინტერესების რეალიზებას და მათ შორის დასაქმების პერსპექტივებიც რამდენად ექნებათ. ვეკა, ბუნებრივია, აი ყველა სტერეოტიპს და დისკრიმინაციის შემთხვევებს აქვს თავისი საფუძვლები და თავისი მიზეზები, ხო? აი საქართველო ძალიან მრავალფეროვანი ქვეყანა არის, როგორც ეთნიკურად, ისე რელიგიურად. რამდენად აქვს, ასე ვთქვათ, ამ კულტურულ და რელიგიურ ფონს მნიშვნელობა და რამდენად ასრულებს ეს, ასე ვთქვათ, მახასიათებლები დისკრიმინაციის ფორმებზე? როგორი პრობლემაა? თანასწორობის მდგომარეობა უპირველესად დამოკიდებულია სახელმწიფო პოლიტიკაზე, თუმცა განსაკუთრებულ როლს თამაშობს ასევე საზოგადოებაც და, როგორც თავიდანვე ვთქვით ჩვენ, ის თუ სად დავიბადე, სად გავიზარდე, ჩემს ოჯახს რა ღირებულებები ჰქონდა, ჩემს საზოგადოებას, სკოლას, საბავშვო ბაღს რა ღირებულებები ჰქონდა, მეტწილად განსაზღვრავს თუ როგორ ადამიანად ყალიბდები მე, ხო? შესაბამისად, საზოგადოების გავლენა განსაკუთრებით ჩვენაირი ტიპის ქვეყნებში, რომელს პატარა ყველა-ყველას იცნობს, ძალიან მჭიდრო სოციალური ურთიერთობები გვაქვს, ცხადია, უფრო მეტია გავლენა საზოგადოებისა ჩვენს ყოველდღიურობაზე. როცა შევხედავთ, ასე ვთქვათ, გენდერული უთანასწორობის ისეთ შემთხვევებს, როგორც შეიძლება იყოს ძალადობა ადრეულ ასაკში და ბავშვთა ქორწინება და ასე შემდეგ, ოჯახში ძალადობა მათ შორის, ხო, რომელიც, ასე ვთქვათ, დომინირების შესაძლებლობა და რაც ძალაუფლების მოპოვების სურვილი ოჯახის სხვა წევრებზე, ესეთი პრაქტიკები შეიძლება ვნახოთ, რომ უფრო მეტად გავრცელებულია სოფლად მცხოვრებ მოსახლეობაში. თუმცა ამის მიზეზი ის კი არის, რომ იქ უფრო მეტი ადამიანი არიზიარებს გენდერულ თანასწორობის პრინციპებს. ამის მიზეზი არის ის, რომ ინფორმაციაზე მისაწვდომობა, იმ სერვისებზე მისაწვდომობა, რაც ქვეყანაში არსებობს, უფრო დაბალია, ხო? მათ შორის ეთნიკური უმცირესობების ჯგუფებს განსაკუთრებული გამოწვევები აქვთ ენობრივი ბარიერის თუ სხვა პრობლემების გამო, მათი მისაწვდომობა ინფორმაციაზე არის მეტად მწირი ვიდრე სხვა მოსახლეობის, ხომ? ასევე მათ ხშირად ეკონომიკური მდგომარეობის გამო არ მიუწვდებათ ხელი იმ სიკეთეებზე, რაც შეიძლება ქალაქად მცხოვრები მოსახლეობისთვის ან არაეთნიკური უმცირესობები დასახლებულ ადგილებში იყოს მისაწვდომი, ხომ? განათლების ხარისხი მათ შორის და ასე შემდეგ. შესაბამისად, ის, რომ პირობითად ადრეულ ასაკში ქორწინების პრაქტიკა უფრო მეტად გვხვდება ეთნიკური უმცირესობების დასახლებულ ადგილებში, არ ნიშნავს იმას, რომ ეს განპირობებულია მათი ეთნიკურობის და
გამო. ეს განპირობებულია იმით, რომ მათ უფრო ნაკლები წვდომა აქვთ ინფორმაციასა და სერვისებზე, ვიდრე მოსახლეობის სხვა ჯგუფებს. და ჩვენ ყველა საერთაშორისო, ასე ვთქვათ, შეთანხმებას გვეუბნება, რომ ტრადიციებით არ უნდა გავამართლოთ არანაირი ძალადობა და უთანასწორობა, ხო? ტრადიციას აქვს თავისი ადგილი და ღირებულებათა სისტემას, თუმცა ტრადიცია არ შეიძლება იყოს ძალადობა და ძალადობას არ უნდა დავარქვათ რაღაცა, ასე ვთქვათ, ტრადიცია. მაგალითად, ძალიან დიდი ხნის განმავლობაში საქართველოში დამკვიდრებული იყო ეგრეთ წოდებული მოტაცების პრაქტიკა, ხო? ქორწინების მიზნით. და ჩვენ ვიძახთით, რომ ეს გარკვეულად რაც ტრადიცია არა, ეს არ იყო ტრადიცია, ეს იყო ძალიან მავნე ჩვევა და, ასე ვთქვათ, ყოველთვის თავის სახელის დარქმევის შემთხვევაში ასეთ შემთხვევებსაც ავირდებ თავიდან. თუმცა სწორად ვბრძანეთ, არის საქართველოში მათ შორის ადგილები, სადაც უფრო მეტად გავრცელებულია ძალადობის თუ მავნე საზიანო პრაქტიკების სხვადასხვა ფორმები და ამის ერთადერთი მიზეზი არის ის, რომ ან სახელმწიფო პოლიტიკა სუსტია ამ რეგიონებში, ან და მათ აქვთ გარკვეული სოციალური და სხვა ბარიერები, რაც განაპირობებს მათ ინფორმაციაზე და სერვისებზე წვდომის სიმცირეს. მე კაი ფიქრობ, რომ ასე ვთქვათ, მემკვიდრეობის საკითხი არის ერთ-ერთი ის დისკრიმინაციის, ასე ვთქვათ, საკითხი, რომელთან შეხებაც ალბათ ქვეყნის აბსოლუტურ უმრავლესობას ჰქონია და დღემდე ესე გრძელდება, რომ ვთქვათ, მემკვიდრეობა რჩება ყოველთვის მამაკაცს და არ რჩება ქალს. აი, რამდენად იცვლება ეს, ასე ვთქვათ, ტრადიცია თუ ჩვევა დღეს და რამდენად, ასე ვთქვათ, არის დღეს იმისი შემთხვევები, რომ მემკვიდრეობა თანაბრად ნაწილდება როგორც ქალზე, ისე კაცზე. დიახ, მემკვიდრეობის განაწილება არის ერთ-ერთი, ასე ვთქვათ, მნიშვნელოვანი საკითხი, რაც საქართველოში ძალიან პრობლემურად რჩება დღემდე. და ამის მიზეზი რა არის? ამის მიზეზი არის ვაჟისთვის უპირატესობის მინიჭება ჩვენ საზოგადოებაში, რომლის მიხედვითაც ოჯახები, საზოგადოება ვაჟს აყენებს უპირატეს მდგომარეობაში და ფიქრობს, რომ ვაჟისთვის ქონების დატოვება, მისთვის უკეთესი განათლების მიცემა და ასე შემდეგ არის წინაპირობა იმისა, რომ ოჯახების ფინანსური სტაბილურობა ხანდაზმულ ასაკში უზრუნველყოფილი იქნება. ანუ ბიჭი მიხედავს ხანდაზმულ მშობლებს, მაშინ როდესაც გოგო დაქორწინდება, წავა სხვა ოჯახში, გადავა შეიცვლის საცხოვრებელ ადგილს და შესაბამისად ინვესტირება ბიჭის განათლებასა თუ მის ქონებრივ უზრუნველყოფაში მიიჩნევა, რომ არის უპირატესობის მომტანი ოჯახისთვის. ცხადია, ეს არ არის ესე, იმიტომ რომ შვილები თანაბრად შეიძლება ზრუნავდნენ ოჯახებში, თავიანთ მშობლებზე ხანდაზმულ ასაკში და თავიდან უნდა ვთქვათ ისიც, რომ ეს სახელმწიფოს ვალდებულებაა, რომ ისრუნონ ოჯახებზე ხანდაზმულებზე და არა მხოლოდ შვილების და არ შეიძლება ეს ტვირთი დავაკისროთ მხოლოდ ამ მხოლოდ შვილებს. თუმცა რეალურად რო შევხედოთ, გოგოები ძალიან ჩართული არიან ხო მშობლებზე ზრუნვის პროცესში და საერთოდ არ არის ეს პრაქტიკით გამართლებული, რომ მხოლოდ და მხოლოდ ვაჟები ზრუნავდნენ ხანდაზმულ მშობლებზე, ხო? გოგოებიც თანაბრად მონაწილეობენ. თუმცა ეს, ასე ვთქვათ, შეხედულება გავლენას ახდენს თავად ქალების განწყობაზეც და ძალიან ბევრი შემთხვევა იქნება ჩვენს ირგვლივ, როდესაც ქალი თავად ამბობს უარს მშობლების ქონებაზე ძმის სასარგებლოდ, მაგალითად, რადგან ფიქრობს, რომ ძმას უფრო მეტად ჭირდება ეს ქონება. მაგრამ ყველაზე დიდი პრობლემა იქნება, როდესაც აი მაგალითად ქალი არ დაქორწინდება, ხო? ან დაქორწინდება და ოჯახში ძალადობის ან და სხვა მიზეზის გამო მას მოუწევს, რომ დატოვოს ეს ოჯახი და დაბრუნდეს უკან, ხო? აი აქ უკვე პრობლემა, მას აღარ აქვს ადგილი, სადაც ის შეიძლება დაბრუნდეს. მას არ აქვს ქონება, რომელთან შეუძლია მაგალითად თავისი ეკონომიკური მდგომარეობა გაიუმჯობესოს, გარკვეული ბიზნეს ინიციატივები ქონდეს. მაგალითად, აი საქართველოში რა პროგრამებიც არსებობს, სხვადასხვა საგრანტო დაფინანსების, მცირე მეურნეობა რომ დაიწყოს ქალმა და ასე შემდეგ. ნებისმიერ ადამიანმა მათ სჭირდებათ გარკვეული ქონება, რაც ქალების შემთხვევაში არ არის, იმიტომ რომ ძირითადად ქონება მათ არ აქვთ და ეს ძალიან ნეგატიურ გავლენას ახდენს მათზე. აქ მნიშვნელოვანია ისიც ვითქვას, რომ კანონი არ ავალდებულებს მშობელს, რომ აუცილებლად ყველა შულს დაუტოვოს, ან რომელიმე შულს დაუტოვოს, ეს მათი გადასაწყვეტია, თუმცა აუცილებლად უნდა იფიქრონ მათ იმაზე, რომ თანაბარი განაწილება მქონების და სიკეთის შვილებს შორის იქნება იმის გარანტი, რომ ერთი მხრივ მათ უფრო მეტი მზრუნველი ეყოლებათ და მეორე იმის, რომ ჩვენ დაბრკოლებას არ შევუქმნით შემდგომში რომელიმე შულს, იმით რომ მათ არ ექნებათ წასასვლელი, არ ექნებათ, ასე ვთქვათ, თავიანთი საცხოვრებელი და გარკვეულწილად ხელს შეუწყობთ იმას, რომ პირიქით რაღაც უფრო დამოუკიდებელი ადამიანები იყვნენ ზრდასრულ ასაკში.
მადლობა. აი ვფიქრობ მაინც იცვლება გარკვეული წლების განმავლობაში ეს მონაჩვევა და პრაქტიკა, რასაც ქვია სელექციური აბორტები. მაინტერესებს რამდენად არის დღევანდელ საქართველოში კვლავ ეს პრობლემა, ან თუ იცვლება უპირატესობისკენ და ხო, მოკლედ რა ვითარება გვაქვს ეს ქვეყანაში თუით. ვაჟისთვის უპირატესობის მინიჭების ერთ-ერთი ფორმა არის, ერთ-ერთი საზიანო, ასე ვთქვათ, პრაქტიკა არის გენდერის ნიშნით სქესის სელექცია, რომელიც გულისხმობს იმას, რომ ადამიანები არ ჩამას აკეთებენ ნაყოფის სქესის მიხედვით და, ასე ვთქვათ, მიმართავენ სქესის სელექციას მხოლოდ და მხოლოდ იმის გამო, რომ მათ სურთ, რომ ყავდეთ ვაჟი. საქართველოში საკმაოდ კრიტიკული ვითარება ქონდა, ჩვენ და ძალიან დიდი იყო მასშტაბი, როდესაც ადამიანები ამ პრაქტიკას მიმართავდნენ და ძალიან კარგი არის ის, რომ ბოლო წლების განმავლობაში შეიმჩნევა გაუმჯობესება სტატისტიკური მაჩვენებელიც სატყობს ამას, რომ საზოგადოების დამოკიდებულება იცვლება, მათ შორის ჩატარებული კვლევების მიხედვითაც უფრო ნაკლები ადამიანი ამბობს, რომ უპირატესობას მიანიჭებდა ბიჭ შვილს, ხო? ანუ გამოკითხების მიხედვით 50%-ზე მეტი ამბობდა, რომ მას ურჩევნია ყავდეს ბიჭიშვილი და ნელ-ნელა ეს ტენდენცია იცვლება, თუმცა როგორც ვთქვით, მაინც შენარჩუნებულია რიგ რეგიონებში, მათ შორის სამცხე-ჯავახეთის რეგიონშიც და ძალიან მნიშვნელოვანია ის, რომ საზოგადოება გააცნობიეროს და მიხვდეს, რომ შვილის დაბადება არის სიხარული, მიუხედავად მისი სქესისა და თუ ისინი გადაწყვეტენ, რომ მათ, ასე ვთქვათ, ყავდეთ შვილი, არ აქვს მნიშვნელობა, იქნება ეს გოგო თუ ბიჭი ისეთივე სიხარულის და ბედნიერების მომტანიშება იყოს, როგორც, ასე ვთქვათ, ნებისმიერ სქესის ბავშვი. ხომ შესაბამისად ეს გოგოს ბიჭი მინდა ამიტომ ხანდაზმულასაკში მომხედოს, სიბერეში მომხედოს, ხო? გარკვეულწილად ეს, ასე ვთქვათ, უნდა ჩავანაცვლოთ ეს დამოკიდებულება და მეორე მხრივ არის ხოლმე საზოგადოების მხრიდან გარკვეული წნეხი, ხომ? რომ ბიჭი რატომ არ გყავთ და კაცისთვის ხშირად ეს არის ხოლმე რაც მამაკაცურობის დამტკიცების საშუალება, რომ აი მას რამდენი ბიჭი ყავს ან ბიჭი ყავს და ესეც არის ჩვენ საზოგადოებაზეც არის დამოკიდებული და ამის თქმა მინდა რომ ჩვენც უნდა ხელი შევუწყოთ ოჯახებს იმ მხრივ რომ ეს წნეხი და სოციალური ნორმები, რასაც ჩვენ მივიჩნევთ, რომ სწორია, გადავხედოთ და მკითხვა დაუსვათ, რამდენად არის სწორი ეს. კი, მადლობა. აი თავშივე ვახსენეთ, რომ ძალიან ხშირად საუბრობთ გენდერულ თანასწორობაზე, მაგრამ მაინც ხანდახან არ გვაქვს ის შედეგი, რაც სასურველია ხოლმე რომ გქონდეს. აი საინტერესოა, როგორი არის ქვეყნის პოლიტიკა, სახელმწიფოს პოლიტიკა ამ მხრივ, აი მაგალითად მუნიციპალიტეტებში შექმნილია გენდერის საბჭოები, ასევე ხშირად საუბარი არის ხოლმე გენდერულ ბიუჯეტირებაზეც და თითქოს რაღაცები ნაბიჯები იდგმება. მაინტერესებს რამდენად, ასე ვთქვათ, საკმარისი არის ეს ყველაფერი სადვართ და როგორ უნდა მივახცეთ, ასე ვთქვათ, ისეთ სოციუმამდე, სადაც ამ საკითხებზე ასე ხშირად აღარ მოგვიწევს საუბარი. დიახ, როგორც ვთქვით, ჩვენ სახელმწიფოს აქვს განსაკუთრებული როლი, რომ გენდერული თანასწორობის მდგომარეობა იყოს უკეთესი ქვეყანაში და ჩვენ საქართველოში ვხედავთ, რომ წლების განმავლობაში ჩვენი კანონმდებლობა დაიხვეწა, ინსტიტუციური მექანიზმები, მათ შორის თქვენც ახსენეთ, ადგილობრივი თვითმმართველობის ზონეზე გვაქვს ჩვენ გენდერული თანასწორობის საბჭოები და ასე შემდეგ, ხო? ძალიან ბევრი ესეთი პროცესი მიმდინარეობს, მათ შორის რეგიონებში. თუმცა ამის მიუხედავად პრაქტიკაში ძალიან ბევრი გამოწვევა ვარჩება, იქნება ეს ოჯახში და ქალის მიმართ ძალადობის მაღალი მაჩვენებელი, იცით რომ ფემიციდს რომ ვეძახით, როდესაც ქალის მკვლელობა ხდება გენდერული ნიშნით, საკმაოდ მაღალი მაჩვენებელი გვაქვს, საზიანო პრაქტიკები ფართოდ გავრცელებული, ეს ადრეულ ასაკში და ბავშვთა ქორწინება იქნება თუ ვაჟისთვის უპირატესობის მინიჭება და ასე შემდეგ, ცხადია არაერთი გამოწვევის წინაშე დგას ქვეყანა და განსაკუთრებული როლი ჩვენ უნდა დავინახოთ, ცხადია ადგილობრივი თვითმმართველობის დონეზე. ერთი მხრივ იმიტომ, რომ ადგილობრივმა თვითმმართველობამ ყველაზე უკეთიც ის რა ხდება რეგიონში, რა ხდება მის, ასე ვთქვათ, ტერიტორიულ ერთეულში და უფრო ახლოს დომა აქვს საზოგადოებასთან და ხალხთან.
ეს როლი უნდა იყოს ერთი მხრივ საზოგადოებასთან მუშაობა, ცნობიერების ამაღლების, პრობლემების გამოკვეთის თუ ამ პრობლემების გადაჭრის მიმართულებით, მაგრამ მეორე მხრივ მათ უნდა მოახერხონ ის, რომ ურთიერთ გაცვლა ხდებოდეს საუკეთესო პრაქტიკების ან თუნდაც გამოწვევების. ხო, აი ჩვენ რასაც უყურებთ დღეს არის ის, რომ გარკვეულ მუნიციპალიტეტებს შეიძლება ჰქონდეთ ძალიან კარგი პრაქტიკები, მათ შორის გენდერული თანასწორობის სამოქმედო გეგმა, ხა არ მინდა გამოვყო, თუმცა ახალციხის მუნიციპალიტეტს ძალიან კარგი სამოქმედო გეგმა აქვს შემუშავებული, მათ შორის სხვა მუნიციპალიტეტებსაც. თუმცა პრობლემა არის ის, რომ მუნიციპალიტეტებს შორის ამ ინფორმაციის მიმოცვლა, კოორდინაცია, თუნდაც კარგი პრაქტიკების გაზიარება ნაკლებად ხდება და შესაბამისად პრაქტიკაში განხორციელება, ანუ ჩვენ რასაც დავდებთ პირობას ჩვენ სამოქმედო გეგმებში, რომ აი ამას განვახორციელებ, მაგრამ რამდენად ხორციელდება პრაქტიკაში ამაზე მიდევნება და შემოწმება, რამ შეუშალა ხელი ჩვენი მიზნების განხორციელებას. ასევე ვახსენებ, რომ ძალიან იშვიათად ხედავთ ხოლმე, რომ გადაწყვეტილების მიღებ პოზიციებზე ქალები არ არიან ხოლმე და ძირითადად აი დაბალი რანგის სპეციალისტები არიან ხოლმე, ძირითადად ალბათ ესეც საჭიროა, რომ არამხოლოდ თქვათ სამოქმედო გეგმა და საუბარი იყოს, პრაქტიკაში იყოს ეს ნაბიჯები გადადგმული, თუნდაც აი როგორც ხსენებ, გადაწყვეტილების მიღებ პოზიციებზე მათი დანიშვნა, რა თქმა უნდა, პროფესიული ნიშნით და არა მხოლოდ იმიტომ, რომ ქალია, იმიტომ რომ ხშირად ეშლებათ ხოლმე, როცა ამაზე ვსაუბრობთ, რომ გონიათ, რომ ასე თქვათ საჭიროა ქალების დანიშვნა, იმიტომ რომ ქალები არიან და არა იმიტომ რომ უკეთ პროფესიული ნიშნით მომხდეს ეს. თუმცა ადამიანები, რომლებიც ამ არგუმენტს იშველიებენ, ხოლმე აქვე უნდა გავაკრიტიკოთ ეს ჩვენი ჩვევაც, რომ ჩვენ თითქმის არასდროს არ ვკითხულობთ კვალიფიკაციას იმ კაცების, რომლებიც უკვე მუშაობენ და როგორც კი საუბარი წავა, რომ ჩვენ მეტი ქალი გვჭირდება, მაშინვე დაიწყება შიშები იმაზე, თუ როგორი კვალიფიციური ან პროფესიონალები იქნებიან ეს ქალები. ანუ ჩვენ უნდა ვაღიაროთ საზოგადო რომ ქალს უწესებთ ძალიან ბევრ ბარიერს იმისთვის, რომ მათ შეძლონ რეალიზება. კარგი და ცუდი ადამიანი შეიძლება იყოს ყველა, ხო? კარგი და ცუდი პოლიტიკოსი შეიძლება იყოს ყველა მისი სქესის მიუხედავად, კარგი და ცუდი გადაწყვეტილების მიმღები პირი შეიძლება იყოს ყველა და აი როგორც კი საუბარს ვიწყებთ, რომ ჩვენ გვჭირდება მეტი ქალი, მათ შორის ადგილობრივი თვითმმართველობის დონეზე უკვე იწყება კითხვები, რომ აი მაშინ არა პროფესიონალი ქალები მოვლენ და ასე შემდეგ. მაშინ შესაძაც პროფესიონალიზმი კაცების არავის შეუფასებია და როდესაც საუბრობთ კაცების პოლიტიკურ მონაწილეობაზე, მათ პროფესიონალიზმზე კითხვა ნაკლებად ისმევა ხოლმე. ცხადია, გვაქვს ეს კითხვები, მაგრამ ქალის შემთხვევაში ძალიან ბევრი ფაქტორი გადმოდის ხოლმე წინა პლანზე და ხო, ძირითადად ქალების მხრიდანაც შეიძლება ჩვენ ასეთი დამოკიდებულებები მოვისმინოთ, მაგრამ ჩვენ უნდა გვახსოვდეს ის, რომ ყოველას თანაბარი შესაძლებელი, მათ შორის ქალების ჯგუფიც არ არის ერთგვაროვანი და ქალებსაც გვაქვს სხვადასხვა გამოცდილებები, ხო, სხვადასხვა შესაძლებლობები და ის, რომ ვიღაცამ შეძლოდე დღეს პოლიტიკაში, არ ნიშნავს იმას, რომ ყოველას ეს შეუძლია. იმიტომ კი არა, რომ პროფესიონალი არ არის, იმიტომ რომ მას სხვა ბარიერები აქვს, ხო, ფლატ ცხოვრობს, არ ვიცი, ადრეულ ასაკში დაქორწინდა და ძალიან ბევრი ამიტომ ეს ქალებზეც როცა ვსაუბრობთ, ერთგვაროვნად არ უნდა წარმოვიდგინოთ ეს ჯგუფი და უნდა ვიცოდეთ ისიც, რომ ქალების ჯგუფის უკან დგას ძალიან ბევრი სხვა მახასიათებელი, რაც დამატებით ბარიერებს შეიძლება ქმნიდეს. მადლობა და იბოლოს თქვენ წინა საუბარში ახსენეთ ასევე ძალიან მნიშვნელოვანი არის ქალების გაძლიერება, განსაკუთრებით სოფლად ცხოვრები ქალების, იმიტომ რომ ფაქტობრივად სერვისებზე ხელმისაწვდომობა არ აქვთ, მითუმეტეს აი ძალიან სამცხე-ჯავახეთის მაგალითზე რა ვთქვათ, ძალიან ბევრი მაღალმთიანი სოფელი არის, სადაც მხოლოდ ზოგან ბაღიც კი არ არის სხვა დამატებით სერვისებზე, რომ ზედმეტია საუბარი როგორც ქალებისთვის, ასევე კაცებისთვის. აი როგორ უნდა მივიტანოთ ეს ინფორმაცია, როგორ უნდა გავხადოთ ხელშესახებ მათთვის და ხო, როგორ უნდა მივიღოთ ის შედეგი, რომ თქვათ ეს ცუდად რომ თქვათ დაჩაგრული მოსახლეები, რომლებიც ცხოვრობენ ასე სოფლად, არ იყვნენ ისე განსხვავებული იმ საინფორმაციო ველიდან, რაც ხელს უწყობს გენდერული სტერეოტიპების მსხვერპლს და სასროლის განსაზღვრული საზოგადოების ჩამოყალიბებას.
დიახ, უპირველესად აქ უნდა დავინახოთ ადგილობრივი თვითმმართველობის როლი, რომ ჩვენ ყველა ეს გამოწვევა დავინახოთ იმ განსხვავებების მიხედვით, რაც რეგიონულ თუ სხვა წრეში ამ თემებს აქვთ, ხო? მაგალითად, პრობლემები, რაც შეება ბორჯომში მცხოვრებ მოსახლეობას ჰქონდეს, განსხვავებულია ნინოწმინდაში მცხოვრებ მოსახლეობისთვის, თუნდაც იმის გამო, რომ გზის, ინფრასტრუქტურის თუ სხვა გარემო ფაქტორების გამო. შესაბამისად, პირველ რიგში ჩვენ გვჭირდება დეტალური ინფორმაცია, რა გამოწვევები აქვთ მოსახლეობას და როგორ განსხვავდება ეს გამოწვევები სხვადასხვა თემის თუ მუნიციპალიტეტის მიხედვით. მეორე მხრივ მნიშვნელოვანია თავად მათი ჩართულობა და თავად მათი მოსაზრებების მოსმენა, სად ხედავენ ისინი გამოსავალს, ხო? მაგალითად, თუ ხედავთ ჩვენ, რომ ადრეულ ასაკში და ბავშვთა ქორწინების პრაქტიკა არის გავრცელებული რომელიმე მუნიციპალიტეტში, სადამსჯელო მექანიზმების გარდა ძალიან მნიშვნელოვანია საზოგადოებასთან მუშაობა, იმიტომ რომ შენ უნდა შეცვალო ეს წარმოდგენები. ამ წარმოდგენების შეცვლის გარეშე მხოლოდ, ასე ვთქვათ, კანონის ძალით საუბრით შენ ვერ მოახდენ რეალურ ცვლილებებს. ანუ საზოგადოებამ უნდა გაიაზროს, რომ ეს არის საზიანო პრაქტიკა, ეს არის ცუდი და აღარ უნდა ხდებოდეს, და არა ის, რომ კი კარგი პრაქტიკაა, მაგრამ მე დავისჯები თუ ამას გავაკეთებ, ხო? ამიტომ ეს საზოგადოებაში ამ ინფორმაციის გავრცელება სჭირდება ძალიან, ასე ვთქვათ, დიდი რესურსი, ბევრი მუშაობა, დიდი ნებისყოფა, და ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ადგილობრივი თვითმმართველობის დონეზე ჩვენ ეს რესურსები დავინახოთ. მათ შორის არასამთავრობო ორგანიზაციებს, მედია საშუალებებს განსაკუთრებული როლი აქვთ და ძალიან მიხარია, რომ თქვენს უთმობთ დღევანდელ გადაცემას ამ საკითხს და ფიქრობ ადამიანები, რომლებიც ამას მოისმენენ, გარკვეულწილად შეცვლიან, ასე ვთქვათ, თავიან წარმოდგენას ან დაფიქრდებიან ამ თუ იმ საკითხზე, რაზეც ჩვენ დღეს ვსაუბრობთ. ბევრი დრო და შრომა ჭირდება და თითოეული აგურის დადება, მოკლედ, ძალიან მნიშვნელოვანია. მადლობა. ხო, ამასობაში ჩვენი, ასე ვთქვათ, გადაცემა დასასრულს მივახლოვდა. ჩვენს მაყურებელს და მსმენელს შევახსენებ, რომ საუბრობდით გენდერულ თანასწორობაზე, გადაცემაში სტუმრად გვერთვებოდა ექსპერტი გენდერის საკითხებში, ეკა სკილაძე. მადლობა, ეკა, საინტერესო მადლობა. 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 მადლობა.